Reaupele bit bigrzala da magiari mepme, haeri chasunt quas. Damimt kitsera, damimt kitsero arsheidzleba. Damimt kitse isro shabat kviras arsheidzleba, kafeshi dajdoma da danarchen drepshi sheileba dajdoma. Damimt kitsero arsheileba da marto shabat kviras gadadis, es ararsebuli mogonili ragatsa marazmi. Mesame kidev. Damimt kitse is momenti ro saer თოთ რაც ხდება სიმართლეა და ისიც დამიმტკიცე რომ ადამიანი ხარ და თვალები არ შეგეცვალა და დემონები არ ყავს თვალებში რა დამიმტკიცე ექიმები ხართ თუ ვინ ახართ ხალხო ცირცხვილია თქვენ კიდე ნუ ხართ ყურბანები ხალხო ცოტა ხმა ცოტა აზემოდით და გაიღვიძეთ და ცოტა მართლა აზემოდით რა არ შეიძლება ესე რა ყურბანა ნიშნავს ცხვარს ცხვრის ფარახო ახალ წელს უნდა იქ შეგრეკონ და გამოგრეკონ. თავმოყარეობა არა გაქვთ ბოლოს და ბოლოს. ერთად დგომის არანაირ სურვილი არა გაქვთ ბოლოს და ბოლოს. ამოვიდა უკვე ყელში რა მართლა და მართლა. რა სანამ ვერ გავიდეთ სანამ თავზე ბაპატე რა დაგვაჯვავენ ბოლომდე მანამდე არ ამოიღებთ ხმას. ამოიღებთ ხმა ბოლოს და ბოლოს და დავდგეთ ერთად რა. გადაიჯვას უკვე თავზე ყველამ რა. ხალი ცუდა თავარ უკვე ამ პირბადი და პირბადის გამო არ მოვიდეს ვინმე სახალხოდ ვაცხადებ არ მოვიდეს ვინმე და ვინმე ჯარიმ არ მითხას თორე სპასობნი ვარ სახეს დავახევდე და სწიცა ვარ პირბადითაც იარონ როგორც უნათ ისე იარონ პაშლიანი ნაფიგ რა ჩემია ეს ორგანიზმი მე ვარ მე ეკა ვარ კვალიაშვილი ჩემი ქვეყანაა ჩემი თავია ჩემი ფილტვებია ჩემი ერია ჩემ ჯამრთელობაზე ზრუნა ვერეთ მარაზმატკი ბებები აყროლებულები ვითომ ექიმები ჩემ ჯამრთელობაზე თქვენზე ზრუნავენ არ დაიჯეროთ და გამოფხიზლდით ცოტა რა კარგად იყავით